19 წლის ქალი სავარაუდოდ კორონავირუსზე მსხვერპლა. გარდაცვალების შესახებ ინფორმაციას მისი მამა, რატი თორდია, Facebook-ზე ავრცელებს. ოჯახის ახლობლების ინფორმაციით, ინფიცირებული მკურნალობას თავდაპირველად COVID სასტუმროში გადიოდა, ტემპერატურის მომატების შემდეგ კერძო კლინიკაში გადაიყვანეს, თუმცა მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. მას თანდევი დაავადება დიაბეტი ჰქონდა. COVID-19-ით მისი ოჯახის წევრებიც არიან ინფიცირებულები. ფორმულა ნიუსის რამდენიმე მცდელობის მიუხედავად, ჯანდაცვის სამინისტროში ამ თემაზე კომენტარი არ გაუკეთებიათ.